Аба ერთი წამი მოგვიძანდით. გამარჯობამ. ეხა რა ხდება? ორნი ვართ და გვინდა გოგო რა. ორი? აა, ორი, სამი. სასტუმრო. სასტუმრო გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. ან თქვენი სასტუმრო. რამე ხდით? ერთ გოგოზე რა ღირს? ერთ გოგოზე 1000 ლარი ღირს. ერთ გოგო რომ მოგემსახუროს ორს. აა, ერთ გოგო ორს 150. და რა შედის მაგას 50-ში? საქსი მინეტი. მეტი არ, ანალი არ შედის? ანალი არ. არის რომელიმე მაგედან. რო ერთთან ამოვიდა. ყველაფერი რო შედიოდეს მაგას 50. ანალიც? აბსოლუტურად. ანალი არ დათხდება არავინ. არა. შენ რამდენად დადიხარ? 250. სექსი მინეტი მარტო. 1 საათი? აი სათი არა. თითო-თითო ხელს მიიღებთ. დიდი ხაზა, ეს სექსი 1 მინეტი, ეს სექსი 1 მინეტსო. აჰა. ჩემთან სექსი ამასთან მინეტი მოსულა? კი. აჰა. კაცობს? და ორი გოგო რა ვის? ორი გოგო ხეს ასელ, დიდი ასელ. ნუ 80. 80-ათს გამოვა. საჭი. და თქვენი სასტუმრო გაქვთ სადმე? კი. ისა ტერიტორია. რეგიონი, სასტუმრო ვეგა. სასტუმრო ვეგა. და ნომერში, ნომერს თქვენ გადაიხდით თუ ჩვენ ვიხდით? ჩვენ გადაიხდით. კარგი, 100 ლარს მოგცემ. თუ ორ წაგიყვანთ 100 ლარს მოგცემთ. თქვენ გადაიხდით ნომრების ფულსაც და მომსახურება შედის. კი. კაი. ეგ სადაი ტერიტორიულად ეგვეგა? ეგ სანაპირო. აი ეს გაზის საპრავკა რო არის იქ? აა, ვიცი, მწვანე სასტუმრო რო არის. თოთოდას დროს გადაგიწევთ პანარას. მანამდე ცაჩი არ მომიშვით. არა, ერთ საათში არ გამომიშვით, მაგრამ ერთი სექსი და 1 მინეტის მერე თუ არა. მაგრამ მინეტს ერთი სექსის და 1 მინეტის მერე თუ დამსვავდა მაყურებიებ მერე რაღაც მინდა. მოდი ეცამო. ა მეორე გოგო. გამარჯობა. აი საგანარაკა. დაგველაპარაკე რა, შეიძლება რომ დაგველაპარაკე. საათი 100 ლარი თითო გოგო. არულში რა დამაკვირს მომთან. თითო ერთი საათი 100 ლარი. სადა? სასტუმრო. მაგა. საკეთებს? მემინეზე გულში. ეს ეს საკეთებს. მემინეზე რომ შეგულში. აჰა. მაგრამ ეს შეიძლება დავშოთ მემინეტი გავაკეთე ამას ექს. შენ რა ტუარაკეთ მინეთს? ნუ ასე აწყობს. ო, ვარ. მოინდომი დავკაცემო, თორეზე გაყვინდა პარლამენტის გახსნა რა. პარლამენტი რა, პარლამენტი ქუთაისში როა იქ არ მყოფნი? თავი მიგალკები მოიწო. გაწყობს. კიდე გაგიდეთ, აჰა, პერი გამოვარდი გაწყობს. აჰა. აბა მითხარი ას მეუბნებოდი. ასე შეიძლება. პატრულის გეშინიათ თქვენ? არა. მომისმინეთ. რატო? ნამშვილობა აქვს, გაწყობთ ერთ გოგოს სამოგიყვანთ და თუნდაც საერთოდ გადაიხადეთ ეს. კარუჩე, ჩვენ რო ვნახოთ სასტუმრო და გაძლევთ 70 ლარს. არა, პრობლემა. მაგრამ მე სექსის გოგოს სამოგიყვანთ, მინეთს არ აკეთებ რეგიონს ერთ. არა, უშოს მინეთს შენ გააკეთ. სამოიყვანო? აი, მე მაშინ ახლა სასტუმროს დავჯავშნი. დაჟეშოთ ამორთ იქ იქ და არა იქ ისე მინდა რომ არ ეხა მუშაობ და არ მინდა რომ რაღაც სამუშაო არ აქვს მაგას მუშაობა რომ შევიდე ეხა რაღაც დაჟეშნა არ გინდა სასტუმრო ვეგაში არ გინდა დაჟეშნა კიდე მშენ არ მინდა მაგ სასტუმრო ვეგაში ვიცი რა სასტუმროც არის და არ მინდა აკ ჩემ სასტუმროში არ შეიძლება რომ წავიდე კაი ბატონო მაგრამ ნახე შემოხვალ მაქსიმუმ 15 წუთი აქვს ხარ კაი 15 წუთი გალადებით კაი აბა შენ ის სახელი მითხარი რა ქვია? ანა მარია, კარგად.
Round.